იმისთვის, რომ ეპიდვითარება უმართავი გახდეს, მოსახლეობის ნაწილი არ დაემორჩილოს მითითებებს, პაციენტებმა იჭვი შეიტანონ მედიკოსების კვალიფიკაციაში და დასრულდეს საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენს ქვეყანაზე დადებით კონტექსტში საუბარი. როგორც COVID-19-თან მებრძოლ ერთ-ერთ მოწინავე ქვეყანაზე, დესტრუქციული ძალა მოქმედების ახალ ეტაპზე გადადის და ვიწრო პარტიულ ინტერესებს ცდილობს მოსახლეობის ჯანმრთელობა შეწიროს. მარია მოშხრელი მოგიყვებათ ყველაფერს უჩინარ მტერთან მებრძოლებზე და სახე დაკარგულ პოლიტიკურ კლასტერზე. რითია ლოგარი მარტო იმ შენობით კი არ არის ზვიერი, რომ რაც თქვენ ნახეთ და კარგად აღჭურვით. ის ძალიან მდიდარია ადამიანების იმ ჯგუფით, ვინც იქ მუშაობს. საქართველოში ის რესპირაციული ვირუსების ლაბორატორია, რაც ლუგარში მუშაობს, არის ერთ-ერთი უძლიერესი ლაბორატორია ევროპის მასშტაბით. დამერწმუნეთ და ვარწმუნებ საქართველოს მოსახლეობას, რომ მათ მიერ გაცემული პასუხები სარწმუნო. ამირან გამყრელიძეს დღეს კიდევ ერთხელ უწევს ლუგარის ლაბორატორიის დაცვა. რამდენიმე წლიანი რუსული ნარატივის და რუსული პროპაგანდის მიზანმიმართული შეტევის შემდეგ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კვლევით ცენტრს ახლამტრები ქვეყნის შიგნით გამოუჩნდნენ. ეს მაშინ, როცა ქვეყანა ვირუსის გავრცელების პიკშია და COVID-19-თან ბრძოლაში ცენტრს ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი როლი აქვს. შეტევა ხორციელდება ლუგარზე, ხო? ლუგარის ცენტრზე და დაავადებათა კონტროლის ცენტრზე. მე მაქვს ინფორმაციები, ხო? რატომ და როგორ? ამას ღია ეთერში ნამდვილად არ ვისაუბრებ. მაგრამ ის, ვინც ამას ახორციელებს, ხო უნდა ჰქონდეს ამის, როგორ გითხრათ, ხო უნდა გაითავისოს რასაკეთებს ამით. ლუგარის ცენტრი და ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიმდიდრე არის შექმნილი ჩვენი ყველაზე ნომერ პირველი პოლიტიკური და ფინანსური პარტნიორით. ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერითა და მათი ძალიან დიდი დახმარებით, ხო? ალბათ მოისმინეთ ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოში საელჩოს განცხადება. უჭერენ ისინი მხარს, რომ იმას, რასაც საქართველო დღეს COVID-ის წინააღმდეგ ბრძოლაში აკეთებს. რა როლი აქვს აქ დაავადებათა კონტროლის ცენტრს და მის დაქვემდებარებაში მყოფ ლუგარის ცენტრს? და ის ადამიანები, როცა ამ ტიპის შემოტევები ხდება ხანდახან, მე ვამხნევებ სულ ჩემს თანამშრომლებს, ვეუბნები, იქნება ეს შემოტევები, იქნება ამ ტიპის თქვათ ბრალდებები, მაგრამ ჩვენ ერთმანეთი უნდა გავამხნევოთ ამით, იმიტომ რომ ხანდახან მეუბნებიან, ბატონო ამირა, რატო არ გვიწავ, რატო არ გამო, არ მინდა ამ პოლიტიკურ დებატებში შესულა რა, მოდიში და ამ სიბინძურეში. ლუგარის ლაბორატორიის კვლევის შედეგები ეჩქვეშ მთავარმა არხმა დააყენა. ნაციონალური მოძრაობის სატელევიზიო პლატფორმიდან ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების კულტურის მინისტრის ყოფილმა მოადგილებ, რომელიც ახლა გენეტიკის ეროვნული ლაბორატორიის დირექტორია, თქვა, რომ მის მიერ შემოტანილი ტესტით ჩატარებულმა კვლევამ თბილისის რეფერალურ ჰოსპიტალში განთავსებულ პაციენტს COVID-19 დაუდასტურა, მაშინ როცა ლუგარის PCR ტესტმა უარყოფითი შედეგი ორჯერ აჩვენა, ისევე როგორც სტრაფმა ტესტმა. ესე ჩარლატანობა ძალიან ბევრია. ვიზე ამბობ ხა შე ჩარლატანო. ტესტის დამკიდველებზე, რომლებიც უცოდინა. მკიდველებმა არ უნდა იცოდნენ? მკიდველებმაც უნდა იცოდნენ, იმიტომ რომ გაერკვნენ რას ყიდულობენ. მათ შეიძლება ჩარლატანობა ხალხო, კორონა ეპიდემიაა. ორი და ძალიან ბევრი ხდება სამწუხაროდ ჩვენს მორდის ასო. ჩაკითხვა მაქვს რა, ეს ცუდი ტესტები უფრო იაფიღებს? ბევრად იაფიღებს. პირველი ბიოტექნოლოგიური კომპანია საქართველოში ბინაზე მოგემსახურებად. საკაშვილის ტელევიზიისთვის კერძო ლაბორატორიის შედეგი ახლა გაცილებით სარწმუნოა ვიდრე ლუგარის ლაბორატორიის. ალბათ იმიტომ, რომ როცა სააკაშვილმა ლაბორატორიის არსებობა საკუთარ თავს მიაწერა, ამ ტყუილით პოლიტიკური ქულები ვერ დაიწერა. რასაც ამ კლასტერისთვის პოლიტიკური სარგებელი არ მოაქვს, მაშინვე უსარგებლო ხდება და იწყება თეთრის გაშავება. მიუხედავად იმისა, რომ ლუგარს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ყოველწლიურად ამოწმებს და მისი სანდოობა ეჩქეშ არასდროს დამდგარა. სხვათა შორის, გაფართოებულმა კომბინირებულმა კვლევამ აჩვენა, რომ პაციენტს კორონავირუსი არ აქვს. ნაციონალური მოძრაობის ტელეკლასტერის ნარატივი, რომ ინფიცირებული პაციენტების რიცხვი იმალება ან საერთოდ ვერ დგინდება ვირუსი, ჩავარდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ აქამდე არც ერთი არ გაგვყარია ლუგარში. ძალიან დიდი ემიტი სარწმუნოებით მინდა გითხრათ, მაგრამ ალბათობა ყველაფრის არსებობს. ამიტომ იმ კაცმა გენეტიკის ლაბორატორია რომ გამოვიდა, დამაფიქრა მე და იმ თელი ღამე თავზე ვედექი იქ, რომ ყველა ტესტზე როგორი იქნებოდა პასუხი, იმაზე რა ქვია, სისხლზე, ნაცხზე, დანავალზე, როცა დაურწმუნდი, რომ
მართლები ვარ, ხო? მე ამაყი ვიყავი მე რაიმ ჩემი გოგონებით, ვინც იქ მუშაობენ და 24 საათი იქ არიან. კიდევ ერთი ბრალდება, რომ საკმარისი რაოდენობით არ ტარდება ტესტირება და ეს აისახება შემდეგ სტატისტიკაზეც. თითქოს მალავთ თქვენ სტატისტიკას. უილია პირდაპირ შემიძლია გითხრათ, სრული პასუხისგებლობით შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ დღემდე ვისაც ტესტირება კოვიდზე ქვეყანაში სჭირდებოდა, ან სჭირდება, ყველას უტარდება ტესტირება. რა შეეხება სტატისტიკის დამალვას, ესიც ყნარი ტყუილია. იმიტომ რომ, რა თქმა უნდა, ზუსტი სტატისტიკა არც ერთ ქვეყანას არ აქვს. შესაძლებელია, ეს ყველა ქვეყანაში დაშვებულია, როგორც აქვს დღეს 456 დადასტურებული ოფიციალურად ლაბორატორიული შემთხვევა, გექნეს თქვათ 51, 71, მაგრამ არ გექნება ჯერადობით, ანუ 3ჯერ მეტი, 2ჯერ მეტი. ეს სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. როგორ შეიძლება ამას ვინ იკადრებს, ან როგორ იკადრებს ამას დაავადებათა კონტროლის ცენტრი, რომ რომელიმე მონაცემი გააყალბოს? ერთი პაციენტის ისტორია სახელმწიფოს მიერ შემოტანილი PCR ტესტების დისკრედიტაციისთვის გამოიყენეს. არავინ იფიქრა ამ პაციენტის ემოციურ მდგომარეობაზე. პოლიტიზირებულმა კამპანიამ ადამიანები დააზარალა, ის პაციენტებიც, რომლებიც ახლა ამავე კლინიკაში მკურნალობენ. ძალიან დიდი სტრესის და ფსიქოლოგიური ემოციური დარტყმის ქვეშ აღმოჩნდა ის პაციენტიც, რომელიც ვიცი რომ ძალიან ნერვიულობს, რომ ამის ეპიცენტრი გახდა. რეალურად ის მდგომარეობა უკეთ და უკეთ არის და შეიძლება ცოტა ხანში დატოვა საერთოდ ჰოსპიტალი, ასევე მისი ახლობლების და სხვა პერსონალის, სხვა პაციენტებისაც, რომელსაც გაუჩნდათ რა თქმა უნდა გაუმართლებელი შიში, რომ შეიძლება ისინი ყველა COVID ინფიცირებულები ან კონტამინირებულები არის. ტესტი, რომელიც ტყუის. კიდევ ერთი მესიჯია, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ტელევიზიის ეთერით ბოლო დღეებია ისმის. სპეციალისტები განმარტავენ, რომ 100%-იანი ტესტი არ არსებობს, მით უმეტეს კორონავირუსის დასადგენი, თუმცა ის, რაც საქართველოს აქვს, სი მარკირების, ანუ ევროკავშირის ქვეყნებში დაშვებული ტესტებია: გერმანული, ინგლისური, სამხრეთ კორეის და ჩინეთის. ჩვენ პაციენტებმა, ვინც გამოჯანმრთელდა გაეწერა საავადმყოფოებიდან, არ უნდა დაიწყო ნერვიულობა იმაზე, რომ ხომ არ აქვთ მათ ვირუსი. შეუძლიათ მშვიდად იყვნენ. ისეთი შემთხვევები, როდესაც ვირუსი არის და ვერ იჭერს ტესტი, როგორც თქვით, არის უკიდურესი იშვიათობა და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში არის ცალკეული შემთხვევები აღწერილი და თეორიული შანსი ამის არსებობს. და ეს ლაბორატორიებს შორის გაცნობიერებულია, ვამოწმებთ ბევრჯერ და ჩვენც რომ ჩვენ თავში დარწმუნებულები ვიყოთ, ფაქტიურად ბევრ ამას ახლოს სწავლობთ კიდევაც, მაგრამ ამჟამინდელი ტესტების ხარისხი ნამდვილად აკმაყოფილებს სტანდარტს. ამირან გამყრელიძე ამბობს, რომ დღეს ქვეყანას 14000 PCR ტესტი აქვს. ორშაბათს მარაგი კიდევ 5000 შეივსება, სამშაბათს 40000-მდე, მაისის ბოლოს კიდევ 10000, შემდეგ 20000 დაემატება. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ემზადება, რომ მაისის ბოლოსთვის დღიურად 3000 კვლევის ჩატარება გახდეს შესაძლებელი. ორშაბათიდან ნაბიჯ, მაგრამ ძალიან ფრთხილად ხდება ამ შეზღუდვების თანდათან მოხსნა. ამ დროს ორი რამის მზადყოფნა აუცილებელი სამედიცინო თვალსაზრისით. ერთის მხრივ გაფართოებული ტესტირება, რომ არ გამოგვიპაროს არც ერთ ამ დროს შესაძლო შემთხვევა, ანუ მაქსიმალურად ვიყოთ მობილიზირებული, და მეორეს მხრივ ჯანდაცვის ჰოსპიტალური სექტორი იყოს მობილიზირებული, რომ იქნება დადებითი შემთხვევები, მათ შესაბამისად იოთ უკვე ადრეულ ეტაპზე სამედიცინო დახმარება. ანუ ეს არის ახლა სტრატეგია. ჩვენ მართლობის პრობლემა გვაქვს. სახელმწიფო მართავს ცუდად და სამედიცინო სექტორი სულ უფრო და უფრო მეტ შეცდომებს უშვებს. ლუგარის ლაბორატორიამდე თავდასხმა სამედიცინო მენეჯმენტზე განხორციელდა. ეჭქვეშ COVID-19-ის მკურნალობის ქართული პროტოკოლი დააყენეს. იყო პოსტები, სატელევიზიო ეთერები. კრიტიკა ბუნებრივია, თუმცა როცა ეს კრიტიკა მცდარ ინფორმაციას ეყრდნობა, კითხვები სხვა მიმართულებით ჩნდება. უბრალოდ მათ სვისი აღშენებული ქვეყანა არ უნდათ. ისინი ხედავენ, როგორი წარმატებულია საქართველოში აი COVID-ის საწინააღმდეგო საპასუხო ღონისძიებები, რომ საქართველო ევროპის 53 ქვეყნიდან ავადმყოფების რაოდენობით და გარდაცვლილთა რაოდენობით 59 ადგილზეა და ჩვენზე უკეთესი სიტუაცია აქვს მხოლოდ
ჯუჯა სახელმწიფოებს, ლიხტენშტეინს, ვატიკანს, მონაკოს და მონტენეგროს. შედეგები განსაზღვრავს ყველა პროტოკოლის თუ ყველა ტაქტიკის, ვთქვათ, სისტორეს. შედეგები დევს ყველაზე უკეთესი. კიდევ ერთხელ მინდა იგივე ბატონ თენგიზ, ბატონ ლევანს გამოუცხადო ჩემი დიდი პატივისცემა. გამოუცხა ვიცი და მესმის კოლეგებო, მესმის რომ თქვენ ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე გახართ და იძულებული ხართ რომ ითამაშოთ ბინძური პოლიტიკური თამაში, მესმის თქვენ საბჭოთა კავშირში ვიცხოვრემეთ. გარჩევა პლაკველინის გარშემო დაიწყო. იყო ბრალდებები რომ საქართველოში უსიმპტომო ან მსუბუქ პაციენტებს კურნალობდნენ ამ მედიკამენტით. პროტოკოლის ავტორი თენგიზ ცერცვაძე ბრალდებებს მარტივად პასუხობს და კრიტიკოსებს ყველასთვის ხელმისაწვდომი ინფორმაციის გადაკითხვას ურჩევს. რატო ამტრო ღიაკარს არ სადარწერია ჩვენ პროტოკოლში რომ უსიმპტომო პაციენტებმა უნდა მიიღონ. პირიქით წერია რომ უსიმპტომოებს არ უნდა დაერიშნოთ და ის Facebook-ით გიმტკიცებს რომ უსიმპტომოებს არ უნდა დაერიშნოთ, რაც ჩვენთან წერია. რომ პლაკველინის მიღება ასევე მიუღებელია დანიშნა საპროფილაქტიკო მიზნით და კარანტინში მყოფი პირებისათვის. ისე 100%-იანი ტყვილი, იმიტომ რომ ჩვენს პროტოკოლში მსგავსი არაფერი არ წერია. მაშინ როცა COVID-19-თან ომში ჩვენს ქვეყანას უპირატესობა აქვს, მაშინ როცა სტატისტიკა აჩვენებს, რომ ამ ომში სწორი ტაქტიკა გვაქვს, პროცესის პოლიტიზირება პირდაპირ შეიძლება ჩაითვალოს შიდა მტრობად. პანიკა და უნდობლობა საშუალებაა, რომელიც საერთო მიზანს კი არა, კერძო პარტიულ ინტერესს ემსახურება. ავადმყოფები და საზოგადოება ხედავს, ვინ მუშაობს 24 საათი და დებს ევროპაში საუკეთესო შედეგებს, რომ ყველაზე ცოტა გარდაცვლილი ავადმყოფი გვყავს და ვინ ამის მიღმაა დარჩენილი. ყველაფერი შეიძლება დააყენონ, ნაჩქვეშ, მაგრამ როგორ გითხრათ, ისეთ სიმართლე ძალიან ძლიერი იარაღია.